არასამთავრობო ორგანიზაციებმა ზურდიდის ბოტანიკურ ბაღში დაწყებულ მშენებლობასთან დაკავშირებით არცია გამართეს. მათი ინფორმაციით, კომპანია სანი ბოტანიკურ ბაღში ველოტრასის მშენებლობას უკანონოდ ახორციელებს. ზურდიდის ბოტანიკური ბაღი კულტურულ მემკვიდრეობას წარმოადგენს და მშენებლობის პროექტი აუცილებლად კულტურის სამინისტროსთან უნდა შეთანხმებულიყო. არასამთავრობოების განცხადებით, ველოტრასის გაფართოება ბოტანიკურ ბაღში ძვირადღირებული მცენარეების განადგურებას გამოიწვევს. ორგანიზაციები კულტურის სამინისტროს რეაგირებას თხოვენ. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული 259 მეორე პრიმა მუხლით და ჩვენ ვითხოვთ აღნიშნული მუხლით იქნას დაჟილი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მესვეურები, ვინაიდან ეს ბაღი დღეს არის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ბალანზე. ადამიანის უფლებათა ცენტრი მხარს უჭერს გარემოს დამცველთა დღევანდელ აქციას იმდენად, რამდენადაც მიგვაჩნია, რომ ეს არ არის ლოკალურად გარემოს დაცვითი პრობლემა, აქ საუბარი არის ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევაზე, რასაც ბოლო პერიოდში სისტემატიური ხასიათი აქვს.